დაგეგმილი დებატები გორის მერობის კანდიდატებს შორის, რომელიც დღეს უნდა გამართულიყო თრიალეთის ეთერში, ვერ გაიმართა. მიზეზი ისევ იგივეა. მმართველი პარტიის კანდიდატმა ისევე როგორც ქარელის, კასპისა და ხაშურის შემთხვევაში ამჯერადაც არ გამოთქვა მონაწილეობაზე თანხმობა. დებატების ფორმატი ითვალისწინებს ორივე რეგისტრირებული კანდიდატის თანდასწრებით გამართულ პირდაპირ ეთერს, რაც უზრუნველყოფს ბალანსს და სამართლიანობას. სამწუხაროდ მხოლოდ ერთი კანდიდატის გამოჩენა არ გვაძლევს საშუალებას ფორმატი სრულად დავიცვათ, ამიტომ გადაცემა კვლავ ვერ განხორციელდა. თრიალეთი იცავს მიუკერძოებლობის თანაბარი ეთერის პრინციპებს, ჩვენ მზად ვართ მივცეთ ყველა კანდიდატს შესაძლებლობა საკუთარი ხედვები და პასუხები ამომრჩეველს წარუდგინოს. შეგახსენებთ მაყურებელს, რომ უკვე მეოთხე დღეა ქართული ოცნების კანდიდატები თავს არიდებენ საჯარო დებატებში მონაწილეობას. ჩვენ კი ამომრჩევლის ინფორმირებისათვის კვლავ ვცდილობთ პოლიტიკურად მრავალფეროვანი სივრცის უზრუნველყოფას.